Aby dio si ca chun tur ma garbet khoni tsruli. Rogor rom gavaket se se ragatsan da chavtsiro traime programa diskze. Da diskze se se shemtkhovashi vesat tskhovde v kompyuterishi is avtomaturat gamoagdos mas setapi anu agar gavkhnat is open is sashvelebi da misi instalatsia moxtes ubrot mixnexsevis sashvelebit. Ანუ ესე რომ რა თქმა უნდა შესაძლებელია ეს ნაკეთ დისკებს მოყვება თუ პროგრამირებით ის ვიყიდით რა თქმა უნდა მოყვება მაგას და ეს ავტომატურად დაინსტალირდება ჩვენს სისტემაში ანუ ის ავტომატურად გაიხსნება და ამოგიგდებს საინსტალაციო პაკეტს ეს ამ შეგვიძლია იგივეს გაკეთება აბსოლუტურად მარტივად ეს არის Adobe-ს ერთ-ერთი ვერსია ახლა მოდი ახლა მაგალითად ჩავწერ მე ამას დისკზე და თუ როგორ ჩავწერო დისკზე ისე რომ გახსნისას მან გამომიგდოს სეტაპი, ანუ მე აღარ დავჭირდეს OpenID მისი გახსნა, რომ დისკი ჩავდებ კომპიუტერში, გამომიგდოს პირდაპირ საინსტალაციო პაკეტი და დავიწყო მისი ინსტალაცია. ვაკეთებ მარტივ რაღაცას. ამის საშუალებით ხსნით ახალ ტექსტ დოკუმენტს, შევდივარ ტექსტ დოკუმენტში და წერთ ისეთ რაღაცას. ავთორანი. შემდეგ ჩამოდივარ თქვით, წერტ OpenID-ს. იქონ OpenID-ს. ესეთი რაღაცა. ახლა ჩვენ აქ ავტორანი უკვე მივუთითეთ რომ ეს ავტორანია. ამიტომ ახლა OpenShift-ში ვუთითებთ იმას რაც გვინდა რომ გაიხსნას ამ შემთხვევაში. ეს გვინდა რომ გაიხსნას და გაფორმებას მიცემთ ეხეს. იგივეს ვაკეთებთ იკოს შემთხვევაში, წერტ და გაფორმებას ვაძლევთ იკოს. ასეთი რაღაცა. ახლა ხდება ამის შენახვა, ეს როგორც ხედავთ ავტორანი წერია პირველი, შემდეგ წერია Open და იმ ფაილის სახელი რომელიც უნდა გაიხსნას და მისი გაფორმება. იგივე წერია და უკვე მისი სურათისებური გაფართოება. მე save-ის საშუალებით ვინახავს ადმი მაგალითად დესკტოპზე. უნდაკაც უნდა დავწეროთ. აუცილებლად უნდა დავწეროთ ის სახელი, რაც მას ამას უნდა მივუთითოთ ავტორანი. და შემდეგ ავტორანი შემდეგ გაფართოებას ვაძლევთ ENF-ი. ENF გაფართოება, რაც ხელს უწყობს მისი ერთგვარი საინსტალაციო პაკეტის შექმნას. ვაკეთებთ ამას და სვამთ აი ამას. ესეთი რაღაც. ავტორანი ახლა მე როდესაც ჩავწერ ავტორანი უკვე გაკეთებულია და როდესაც მე ამას ჩავწერ დისკზე საშუალებით აი ამ ორ ფაილს დისკის კომპიუტერში მოხვედრისას ავტომატურად გაიხსნება სეტაპი. ანუ იგივე იქნება რაც მე ამას ახლა უკვე დავკლიკო. გაიხსნება სეტაპი და მოხდება დისკის პროგრამის ინსტალაცია.